გამარჯობა მეგობრებო, დღეს გვყავს კიდევ ერთი განსაკუთრებული სტუმარი, გია თოიძე არის ჩვენთან. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდხანს გელოდით და დღეს ვიმშვიდობებით დროებით ჩვენ მაყურებელს და ესეც განსაკუთრებული დამშვიდობების ეპიზოდი იქნება და ძალიან საინტერესო დიდი იმედი მაქვს. სანამ კითხვებზე გადავიდოდეთ, მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენ გენერალურ სპონსორს Leader Sports და მუსიკალურ მხარდამჭერ Music Rooms. ჩვენ შეგვიძლია რომ ქრონოლოგი არ დავიცვათ, უბრალოდ სულ თავიდან მაინტერესებს და დავიწყოთ ამორალით. ორიოდე სიტყვა რომ გითხრათ, სანამ ამორალი წერილი გახდებოდა, იქამდე როგორ შეიკრიბეთ და როგორ გახდა ეს თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი, აი სულ თავიდან რომ მოგვიყვეთ. მოგესალმებით, მადლობა თქვენს მოწვევისთვის. მე ზოგადად ამორალს და წერილს არ ვანზოგადებ რა, ანუ რაღაც ეტაპზე უბრალოდ სახელი შეიცვალა, ანუ 2001 წელს. ხო, ანუ ამ ჯგუფის ისტორია ის ყველაფერი, რაც თავიდანვე დაიწყო. 95-ში შევიკრიბეთ, პირველი შემადგენლობა ვიყავით მე, ლევან სვანიძე, კოტე კალანდაძე და დათუნა თოიძე, ჩემი პატარა ძმა, ლევანი და დათუნა აღარ არიან უკვე, ხო, ასე ვთქვათ, ხო და აი მის მერე, იქიდან მოვდივართ. მე ვიცი რომ მე მალევე შემოგერთდათ კაკადუ და ჟორჟიკა. ესე იყო. კი, ეგ უკვე 97-ში კაკადუ, ჟორჟიკა და კირპიჩა, სანდრო კაპანაძე, ხო. და სადღაც უკვე 90-იანების ბოლომდე მაგ შემადგენლობით უკრავდით. და მე ეს რაღაცა წერილი, ეს რეორგანიზაცია ბჭყალებში რო ვთქვათ, ხო, რაღაცა ახალი ფურცლით დაიწყეთ, ახალი შემადგენლობით და ახალი ალბომით. არა, შემადგენლობა მე და ლევან სვანიძემ დავიწყეთ ახალ ალბომზე მუშაობა უკვე 2002-ში, ალბათ ერთწლიანი პაუზის მერე და აი უბრალოდ ალბომის ჩაწერის პროცესში რაღაც ემოციურად ჩავთვალე, რომ ამ სახელმა თავისი ამოწურა რა დატვირთვა სიტყვამ თვითონ. ხო და აი პროცესში შევთავაზე ჩემი აზრი, რაზეც დამეთანხმა ლევანი და ეს წერილის სახელით გამოვუშვით ალბომი. თუ შემადგენლობა რაღაც ყველაფერი მიდგომა. წერილი ჩვენ ხალხს თუ იმე კონკრეტული ადრესატი ყავდა მაგას. მსმენელს და ხო ადრესატიც ერთის და მეორეც. ბატონო გია, რა იყო ყველაზე რთული ალტერნატიული მუსიკის შემსრულებლებისთვის იმ პერიოდში, რა გამოწვევების წინაშე იყავით და რა იყო ყველაზე რთული, იყო ეს ფული, აუდიტორია, მუსიკის წერა, თუ აი რას გამოარჩევდით თქვენი გამოცდილებიდან? ფულსაც შეეხება 90-იანებში სულ ორჯერ გვაქვს აღებული ჰონორარი. ანუ ეგ ხო ანუ სირთულეს ჩემთვის იმ ხრივ არ წარმოადგენდა, რომ აი იმისთვის არ ვწერდი მუსიკას, რომ ვიღაცის რეაქცია მაინტერესებდა რაღაც, უბრალოდ ჩემთვის იყო მნიშვნელოვანი და ხო სირთულები რა თქმა უნდა იყო, შუქი არ იყო კიდე ბევრი რაღაც ისეთი ხდებოდა, რომ ის მუსიკისგან ძალიან შორს არის სოციუმში, მაგრამ მე ყველაფერი გავლენას, ანუ ცუდ გავლენას არ ახდენდა ჩვენზე მუშაობდით მაინც. მაინტერესებს შეიძლება რაღაცების გახსენება ეს გზა და გზა. აი, მაშინ როცა მე ჯერ კიდევ არც ვიყავი დაბადებული, გულისხმობ 1995 წელს, მაშინ რომ შეგხვედროდით მე და მე თქვა თქვენთვის რომ გავიდოდა 30 წელი და 30 წლის განმავლობაში ხალხს მაინც ეყვარებოდა თქვენი მუსიკა, მოვიდოდნენ თქვენს კონცერტზე და სულ დაელოდებოდა თქვენს ალბომს. რას მიპასუხებდით? ეგეთი რაღაცა უთქვამთ ჩემთვის, მაგრამ ნუ ეხა 30 წელი ალბათ ძალიან დიდი თარიღია, ხო, ან იმ გადმოსახედიდან. ეხა გუშინდელი დღესავით ვიხსენებ
დასაწყის და მოხარული ვიქნებოდი, რომ აი მხელა გულში მოტკივარი მყავს. თქვენ გქონდათ მაგის წარმოდგენა, როგორ შეიძლება და რა ყოფილიყო? ან წარმოდგენა კი, ან უბრალოდ ვიცოდი, რომ non-stop არის ეს ყველაფერი. ეგ ემოცია, ეგ განცდა, ეგ ინფორმაცია მქონდა ყოველთვის. და ესეც რუსულ ამას გააკეთე. და არ ვიცი, მან ვერანაირი ინფორმაცია ვერ ვნახე მაგასთან დაკავშირებით, მხოლოდ მუსიკაში ხედავდით მუდამ და რამე იყო აი შუალედი რაღაცა, სადაც სხვა საქმიანობას მიყავით ხელი? და მუსიკას დავანებე თავი? არა, ხო შეიძლება თანაარსებობა რაღაც პარალელური საქმიანობა თუ იყო რამე ეგეთი. აი, შემოქმედებითი ესეთი არაფერი ანუ სხვა რაღაცაზე არ გადავრთულა. ხო, იმიტომ რომ აი თქვენი აი ყველა სიმღერა რაღაცა აი სრულყოფილ ისტორიას ყვება და რაღაცა სცენარივით არის, არ ვიცი, ჩემთვის ესე არის რა, რაღაცა ძალიან კინემატოგრაფიული არის და პირდაპირ ვხედავ აი რაღაცა რა მაგ სცენარს და Cardi mags gulshi da nel nel avilevი, kari aks
გზაზე და ეს გზა მე მიხმობს შენ გულის კედელო გქონუ და ეცემი რომ შენი სიმართლე ჩემი გზა იყოს შემოაბიჯე მომავლის დღებით ასუნთქე ჰაერი მომეცი სითბო დადგება მალე ზაფხულის დღები მე ისევ მინდა რომ ჩვენ ერთად ვიყოთ გაფერადდება შავ-თეთრი კედლები და ჩვენი წამებაც დასასრულს ითხოვს გამოვლენ გარეთ მეზობლის ბავშვები ზარია კარზე ვინ უნდა იყოს შემოაბიჯე მე შენ გელოდები შემოაბიჯე მომეცი სითბო ანჯრიდან მოჩან შეშველი ხები ამინდიმ შევრების გახინვა სითხოვს არდი მაქვს გულში და ნელ-ნელა ვილევი არია გზაზე და ეს გზა მე მიხმობს შენ გულის კედელო გქონუ და ეცემი რომ შენი სიმართლე ჩემი გზა იყოს შემოაბიჯე მომავლის დღებით ასუნთქე ჰაერი მომეცი სითბო საერთოდ აი სიმღერის წერის დროს ხო ტექსტია და რაღაც აი ეგ განცდა მეც მაქვს ყოველთვის აი ეს ვიზუალური რაღაც წარმოსახვები თავისით მოდის ოღონდ მე არ ვქნი მაგას ან მაგ ვიზუალურ წარმოსახვებს ეგ განცდა მეც მაქვს და ალბათ რაღაც ხო ისა აქვს ნიუანსი ალბათ შემოქმედებითი ესეთი რომელიც სწორად გავიგეთ ჩვენც კი ესე რაღაც არ მგონი ხა მაკედან იყოს განპირობებული, მაგრამ კინო ძალიან მიყვარს და თავიდან კინოს რეჟისორზე ჩავაბარებ. აი, ესე იგი, სწორად მივსუხარ მაგამდე. პირველ კურსიო ჩავამთავრე, დავანებე თავი, იმიტომ რომ კინო და მუსიკა ერთად ორ რაღაცას ვერ გავართმევდი თავს და აურჩია მუსიკა, ხო, მაგრამ ხო, ალბათ შეიძლება მაშინ ერთიც რთული იყო და მეორეც და ალბათ ორივეს ერთად გიქცევა, ხო? ხო, ანუ კინო უფრო რაღაც ჩემთვის უბრალოდ ინტერესის სფერო იყო, რომელიც დღემდე ძალიან მიყვარს, მაგრამ სწორი არჩევანი გავაკეთე. ნამდვილად. მუსიკის წერამდე მივედით და მაინტერესებს პირველი როცა მუსიკას წერთ ხოლმე, რა მოდის თავში მელოდია, ჰარმონია, ტექსტი. შეიძლება თავიდან მელოდიამ გააჩინოს მერე ტექსტი და პირიქით რაღაც ტექსტი მოვიდეს და მერე იქიდან ზუსტი მელოდია იპოვა, რომელიც ანუ ესე ფორმულა არ არსებობს. ეხლა რაც ჩამოასახელეთ სამივე ვერსია, ოკეია რა, ანუ შეიძლება ერთი, მეორე ან მესამე ეგრე ხდება. შეიძლება სახში იყო ან გზაში იყო და რაღაც ტექსტი ან მელოდია თავში გიტრიალებდეს და მე ეს ყველაფერი გიტარაზე უნდა გადაიტანო მარტივად და თავარი არის ამ შეგრძნება და ემოციის მიღება და არჩენი მე მარტივად ხდება და იცით რა ამ ხელა გამოცდილების მერე ეხლა უფრო ღია ხართ ექსპერიმენტ
მუსიკოსებისთვის თუ გქონიათ მაგის დელობები გულისხმობ აი რაღაცა სხვა ჟანრში რო გეცადათ ან თუ ყოფილა ინტერესი საერთოდ ამის ჟანრი ჩემთვის არის როგორი რამე რომ მე რაც მომწონს ანუ როგორიც მომწონს მუსიკა უნდა იყოს ზუსტად ეგეთ მუსიკას ვაკეთებ წერ და ნუ მე ვაკეთებ ბენდთან ერთად და ნუ ხო რომ კონდეს იმის მოთხოვნილება რომ სხვა ჟანრში დაუკრა ანუ ეს იგივეა რომ მან სრული თავისუფლება მექნებოდა და არ შევიზღუდებოდი მაგრამ ნუ რასაც წერ ეგ არის რა ხედავ შენს თვალებს შენი სხეული ერევა მასაში და ისევ მინდა რომ გითხრა რას ფიქრობ მაშინ როცა ცხოვრობ ამ ხალხში ნაბიჯზე არც ერთი უკან თუ გაჩერდი იცოდე და ნახლოა ზურგთან შენ უკვე იცი ამ წესები თამაში აბა ფრთხილადი არი ქალაქში ისევ გავარდა მცევა მაგრამ მე მახსოვს და ვიცი რაც მინდა ვარსკვლავ იმანათებს ძიდან მას ჩემი გაწირვა ბოლომდე არ უნდა დავილავე მე შემოხედე შენ მითხარი შორი შორს რატომ ვარ ჩვენ მე ისევ გავარდა მცევა მაგრამ მე მიყვარს და ვიცი რაც მინდა ღამის წვდიაჩი მე მოვდივარ შენსკენ მხოლოდ ერთი ნაბიჯი შენ შეცვლი ყველაფერს ეს ეშვება სიყვარულის პირველი ღამე ჯეროდეს და გადავრჩებით ერთად მე და შენ არსებობდნენ ან არსებობს მუსიკოსები ან ბენდები, რომლებმაც მოახდინეს თქვენზე გავლენა? რა თქმა უნდა, 80-იანი წლების ჩვენ რო დავიწყეთ წინა წლეული ბრიტანული როკ-ენ-როლი იყო და პატარა ინფორმაცია ქონდა მართალია. მაგრამ ხო, ჩემთვის საუკეთესო პერიოდი რაც მომისმენია, როგორც მსმენელს, ან დავიწყებდი დაკვრას და მუსიკის წერას, ხო, ეგ პერიოდია და დღემდე ჩემთვის ეგენი იყვნენ, შეგეძლოთ რო გითხრათ?
Smiths, Stranglers, Cure, Joy Division, Siouxsie and the Banshees, ბევრი რა. და ეს წყაროსათვის ეს ფირფიტები გასაგები ალბათ ეს იყო ყველაზე ესეთი მთავარი მაგრამ კასეტები. კასეტები. მეგობრები რაღაცა მაშინ რავი. ბევრი არ იყო რა. ხო და აი მაგიტო ვიკითხე რომ წყარო რა იყო თქო ამ ყველაფრის სად ანუ თუ ესეთი მარტივი და ხელმისაწვდომი არ იყო ალბათ დამეთანხმებით. კი. ჩემი უფროსი მეგობარი, ანუ მაშინ უფროსი მეგობარი წლოვანებით, ჩემი მეზობელი იყო, რომელმაც მომასმენინა ეს ყველაფერი. და აი რაღაცა მელომანობიდან გადახვედით, მაგ მუსიკანუ ინსტრუმენტთან. მელომანი დღემდე ვარ მე. ან მუსიკას დღემდე უსმენ, რაც მომწონს. ხო, ინსტრუმენტთან შეხება, ხო, აი მაგ შემთხვევაში როდის აი რა მომენტში არ მგონია რომ აი რაღაცას უმოუსმინე მაგიტომ გადავწყვიტე რომ სიმღერა დამეწერა მაგრამ აი მუსიკა რო ჩემი სამყაროა ხო ანუ აი 80-იანი წლების მუსიკა რომ მოვისმინე კი მაშინ ხო მივხვდი რომ ეგ არის მაგრამ აი თუ სიმღერის დაწერა უკვე ძალიან პირადია ეგ და მან გავლენა არავის არ მოუხდენია ისეთი აი სიმღერასაც შეეხება. ხო, ან პირდაპირ შთაგონება ესე არ არის. ჩემი შეიძლება გაცნობიერებული, შეიძლება ნაწილობრივ ქვეცნობიერიც გადაწყვეტილება იყო და თავისი წავიდა რა ეს. და არსებობენ თანამედროვე ქართველი არტისტები, რომლებსაც უსმენთ და მოგწონთ. იგივე თქვენ ჟანრში, ან შეიძლება სხვა ჟანრში. კი, როგორ ზოგადად მე ვინც თავის მუსიკას აკეთებს, წერს და ნუ ალბათ უფრო გადმოვიხრები ხარ როკ-ენ-როლისკენ, ყველას პატივს ვცემ და ყველას მუსიკას უსმენ. არის კიდე ცოტა გამორჩეულად შეიძლება რაღაც მოგეწონოს და ასე რა. ანუ არ გამოვარჩია ხედავ არ გითხრა. ხო. ნაწილობრივ მეც მაინტერესებდა რა ეგ კამაკ კითხვასთან ახლოს არის საერთოდ ეხლა რაც ხდება რა მუსიკალურ სივრცეში მაგასთან დაკავშირებით მაინტერესებს რა აზრის ხართ ანუ აი თქვენთვის ეს ან ნამდვილად პროგრესი არის არ არის თუ არის რაღაცა ესეთი კომფორტის და ის ნაწილი რა ქვია პროგრესი არის, ნუ ტექნოლოგიური პროგრესი არის. ხო, ანუ აი კომფორტშიც ეგ ვიგულისხმე. ცოტა ეგ ალბათ უფრო მუსიკაცოდნეების სალაპარაკოა, ანუ რაღაც შემოქმედებითი პროგრესი მაგალითად 90-იანი წლების მუსიკასთან და დღევანდელთან ან გულისხმობ თვითონ აი მუსიკის სიმღერის მუსიკის დაწერის პროცესს ამდენად რეალურია ვთქვათ იმ მიმდინარე მოვლენებთან რაც ირგვლივ ხდება არ მგონია ხა შეიძლება იგივე ლეველზე დავაყენოთ მაგრამ 90-იანებში რაც იყო იმასთან შედარებით პროგრესი არ არის ანუ ის იყო ის ხო ხო, გარკვეულწილად გეთანხმებით. ეხლა უბრალოდ ძალიან ბევრი რაღაც შედარებით არცყი შევატარებ. ანუ რესურსი გაჩნდა. ხო, ძალიან დიდი რესურსი. ანუ ჩვენ მაგის ცოდნა, ანუ არ ვცდილობდით რომ ეგ ვცოდნო და ჩვენ მაშინ პროტესტი გაწერინებთ თავად. ჩვენ ხო პროტესტიც და სიყვარულიც, ანუ დღეს რა გაწერინებთ მუსიკას? ანუ ჩემ შემთხვევაში არაფერი არ შეცვლილი. კი. ეხლა ინფორმაციაც მეტია და საშუალება იმისა, რომ ქვეყნის გარეთ გაიტანო და რაღაც აქ მე ვისაც უსმენ, ყოველ შემთხვევაში არ ვიცი, ძალიან ბევრი კარგი ახალი არტისტი და ჯგუფი ყავს, ძალიან მახარებს მეც და ძალიან მისასალმებელია. ხო, ნუ რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ კიდევ უფრო მეტი ხელშეწყობა იყოს, კიდევ უფრო მეტი ფესტივალი იყოს, სადაც ამ რეალიზაციის საშუალება ექნებათ, რომ კიდევ უფრო ფართო მასებმა მოისმინონ. იმასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ხო,
თქვენთვის მე მივხვდი ეგ რა მეც მაგ რომანტიკაში ვარ რა 80 აბსოლუტურად მესმის ეგ შეგრძნებაც ხო არა უბრალოდ ანუ მუსიკა არ იწერებოდა და დღემდე არ იწერება იმის გამო რომ ელოდები ვინ მოისმენს ან ვინ არა ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს რომ არ ქსიამოვნებს თუ ხალხი მოისმენს პირიქით რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიტყვა მიღწევა დიდად არ მომწონს მაგრამ ეგ არის რა ნუ რო ხედავ რო შენ რაც დაწერე სმენელის ხალხის ნაწილია ეს ძალიან დიდი რაღაცა კი მაგრამ თვითონ თვით მიზანი ეგ არ ყოფილა არასოდეს მუსიკის დაწერის დროს მის რამდენად ფიქრობთ რომ შესაძლებელია დღესდღეობით მუსიკოსმა და მუსიკამ შეცვალოს რამე ფუნდამენტური მათ სოციუმში აი ამაზე რა არის თქმა შეგიძლიათ იმიტომ რომ ხო এই მუსიკას ზოგადად სოციუმი მე ესე ვიტყოდი რა ცოტა ხა ესტრადის და პოპ შემსრულებლებთან არაფერი საერთო არ არის ახლა მე ვამბობ მაგრამ აი პაპსას გულისხმობ რა ესეთი აი პაპსა მიდგომა რო არის რა ბევრ რაღაცეებთან სოციუმიც იმიტომ გვაქვს ესეთი და ანუ აი მე როგორ წარმომიდგენია ზოგადად ეგეთი მიდგომა რო იყოს ანუ შემოქმედებითი ყველაფერში არა მარტო მუსიკაში რა კულტურაში ნებისმიერ სფეროში ბევრად წინ ვიქნებოდეთ განსაკუთრებულად ორმაგად გრძნობ ხოლმე მაგ პასუხისგებლობას როცა ქართველი არტისტების შემოქმედებას ვეხები და მე მქონდა მაგის პატივით საშუალება რომ წერილის ნაცრისფერიცა სხვა ვერსია არ ქვია მაგას მაგრამ ეგრე ვთქვათ ვერსია გამეკეთებინა და ვიცი რომ რაღაც ორივე მხარე ძალიან ვღელავდით ნაცრისფერი დღე და მე და შენ ერთად ვარ დღე არასდროს არ მომისმენია უკუკავშირი თქვენგან მაგასა დაკავშირებით და გულწრფელი ну ალბათ პირადი არ მოგისმენია თორე ჩემი დამოკიდებულება ხო არ მომისმენია და სიამოვნებით მქონდა კი ძალიან მომეწონა და თავარი რაც არის ანუ ჩემთვის ეს გულწრფელი მიდგომა ეს რაღაცნაირი თქვენი შესრულება ესეთი და აი სხვა აბსოლუტურად სხვანაირი რო იყო ჟღერადობის მხრივ ამბობ მიიღეთ ეგ ვერსია კი იმიტომ რომ ეს რაც ეხლა ვახსენე ეგ როცა არის ყველაფერი მისაღები ხო ის მგონია რომ ის მთავარი ხაზი რაც იყო ამ რაღაცა სევდის მგონია რომ ეგ დავტოვეთ და დავიჭირეთ და მე მგონია რომ ეგ იყო ფუნდამენტი რა არ ვიცი ჩვენ რამდენად სწორად ვიგრძენით ჩვენ სამ ადამიანს ძალიან კარგი იყო და ჩემი მეგობრებიც დამეთანხმებიან რომ ძალიან მომწონს არა კარგია მადლობა ძალიან დიდი მე მივხვდი რომ ეს კითხვა იმიტომ დასვი რომ უბრალოდ შეკებები მიგეღო არა შეკება შენიშვნასაც მივიღებდი სიამოვნებით ეს მე უბრალოდ არ ვიცოდი რას მე მოვისმინე ეს შესრულება ნუ ხო ჟანრიდან გამომდინარე არის ეგ შესრულებაც და არანაირი შენიშვნა ხო და ჩემთან ძალიან ახლოს არის და ალბათ მაგიტომ მგონია რომ იმედია კარგი გამოვიდა მეც მოხარული ვარ მაგის 30 წელია სცენაზე ხართ მუსიკაში ხართ ხალხისთვის ხართ მაინტერესებს რამე მსხვერპლი თუ გაგიღიათ იმისთვის რომ ამდენი წელი სცენაზე ესე თამამად დგარიყავით არ მინდა მსხვერპლი დავარქვა ყველაფერს მაგრამ ხო ხვდები რასაც გულისხმობთ ხაც ყველას აქვს ეგ არა მუსიკოსებს რაღაცას თმობ იმისთვის რომ შენ საქმეში იყო პირველი ნუ ეს აუცილებლად ესე არ არის მაგრამ ნუ ვიცით რომ ზოგადად ბევრი მსხვერპლის გაღება უწევთ არტისტებს კი მაგრამ მე მაინც არ ვთვლი რომ იმისთვის საინტერესოა მაგის მოსმენა მე რა გავიღეს ხალხს მაინც მუსიკა აინტერესებს და ნუ ცხოვრების წესი თუ შეიძლება ასე
დავარქვათ, ვინც იცის ჩემი იციან, რომ ძალიან ბევრ რამეზე მაქვს უარი ნათქვამი, რომ ესე მეცხოვრა და მუსიკა ესეთი ყოფილიყო და უბრალოდ ხე მაგაზე ლაპარაკი რაღაცნაირად მეზედმენტება ცოტა, მაგრამ ხალს ნამდვილად მუსიკა გასაგებია საერთოდ კითხეთ ხო. თქვენ გააქვთ რამე მესიჯი მუსიკის გარდა მსმენელისადმი, მაყურებლისადმი? ვიცი რომ თქვენი სათქმელი ისევ მან იდება, მაგრამ ხო, ეგრეა, კი. მსმენელი, ერთი მინდა ვთქვა, რომ მიყვარს ჩემი მსმენელი. მართლა რაღაც ჩემი მუსიკის ნაწილი მგონია და ხო, გემოვნებაშიც ვემთხვევით ერთმანეთსაც ყველაზე მთავარია ჩემთვის. იმათაც ძალიან უყვარხართ, იმიტომ რომ არ ვიცი, რამდენი წლის წინ დადებულია და ეხაც წერენ რაღაცებს კარგად ჩავუჭექი და ახალი ძალიან სასიყვარულო კომენტარებიც შემხვდა, რაც ძალიან ლაივებზეც ხედავთ მაგას და ხო ძალიან სასიხარულო. უახლოეს მომავალში გაქვთ ისეთი რაც შეგვიძლია რომ დავაანონსოთ, რომ უთხრათ, რომ მოვიდნენ და მოგისმინა. არა, ესეთი არ ვიყავი აქეთ, ახლა ჩამოვედი და პირველი შეხება რეპეტიციები რაღაც მქონდა მუსიკასთან, აი აქ რომ უნდა მოვსულიყავით, პატარა წავიმუშავე, ჯერჯერობით ხა ზაფხულია თბილისში, არაფერი და შემოდგომით იქნება ლაივები და დავაანონსებთ ყველაფერს. იმედია ჩვენამდეც მოახტოს ეგ ინფორმაცია სიამოვნებით მოგისმენთ. კითხვა გვაქვს ჩვენი მაყურებლებისთვის, რომელიც არის ლიდერ სპორტისგან და კომენტარებში თუ დაწერთ სწორ პასუხს, მოიგებთ რას ნუცა? ყურსასმენს. სწორია. კითხვა კი მდგომარეობს შემდეგში. რომელი ფეხბურთელის ციხეში გატარებულ დროს მიუძღვნა ფინელმა კომპოზიტორმა ოზმო ტაპიო რაიალამ კომპოზიცია სახელით ბარლინის ცხრიანი? ჯორჯ ბესტი, დანკან ფერგიუსონი, ჯოუი ბარტონი, ადამ ჯონსონი. ვინმე მიცით კითხვაზე პასუხი? კომენტარებში. გამოთახში. არავინ ხო? არც ჩვენ, მე მგონი. მე კითხვაც ვერ გავიგე, რაც წავიკითხე და არ ვიცი. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენს. მაყურებელს ვემშვიდობებით. დასრულდა ჩვენი სეზონი და მომავალ სეზონში გემშვიდობებით, დაისვენეთ, დაგვასვენეთ და შემოდგომაზე ახალი ძალებით და სიახლებით დაგიბრუნდებით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან იყავით და თქვენ უღრმესი მადლობა. Sat sam khede
აღარ იყო ხოლოდ გზა ჩანდა დაბურულ დღეში მიმოვიხედე ირგვლივ არავინ იყო ხოლოდ ჭიდები მიკროდნენ თებში მივიხედე ირგვლივ არავინ იყო ხოლოდ ჭიდები მიკროდნენ თებში არავინ იყო ხოლოდ გზა ჩანდა დაბურულ დღეში ხელის გულებზე ვიგრძენი სითბო ვიგრძენი ყინვა